Maiko, ramasalas iqenep imisatvis, rom eseti srulqopili da lamazi santeli moamzado. Me viqenep qvitel da tetr tsvils, naturalur tsvils, an romelis ari bunebrivi. Ano tsvili randomne peris arsebs? Tsvili arsebs qviteli, tetri, natrisperi da shavi peris. Anu tetri aris znelad mosapoebeli, anu ishvetad amzadebel kholme tetr tsvils, bevri damshebe jirdeba da amito ზოგჯერ გონიათ ხოლმე, რომ ეს არის პარაფინი. ამიტომ პარაფინს არ ვიყენებ. Რეალურად არის ეს სრულიად ნატურალური პროდუქტი. Და რამდენი ხანი გჭირდება მაგალითად აი ამ ერთი სანთლის მომზადებლად? Ორი საათი, ორ საათ ნახევარი გჭირდება. სამი საათიც გაჩნია რამორთულობის არ. Ანუ ამ დარბილებულ სანთელს აძლევ აი ამ სანთლის მსგავს ფორმას. Ანუ ეხა დაიწყებ გადაგორების პროცესი. ეს არის ნატურალური ბამბის ძაფი, რომელსაც მოვათავსებთ ამ ცვილის სანთელში. Ანუ ეხა ეს სანთელი ისევ ხელახლა უნდა გადააგორო, რომ მიიღოს მრგვალი ფორმა და არ დარჩეს ეს ნაწიბური. Ეხა აყენებ ესე ამ სანთელს და ანუ დაარტყი რამოდენიმე ჯერ, რომ ის მრგვალი ფორმა მიეცეს. Ანუ მანიკა ეხა ეს რო გაპრიალდეს, ანუ საბოლოო ფორმა რო მიეცეს სანთელს, ანუ გლუვის ზედაპირი რომ არ ქონდეს, წყალში უნდა ამოავლოთ ხელი. Ანუ ხელახლა გადავაგორებთ, რომ ფორმა არ დაკარგოს სანთელმა. ამზადებთ თეთრ ცვილს იმისთვის, რომ გავაკეთოთ, ანუ მოვრთოთ ჩვენი სანთელი. შეგვიძლია ვარდები გავაკეთოთ, შეგვიძლია გავაკეთოთ კალები. ბედი ვარდები ჯოს გავაკეთოთ. ანუ პირველი ფურცელი. ამ ვარდების ამზადებას საკმაოდ რთულია და დროს და შრომას მოითხოვს. სათითაოდ უნდა გამოიძერწოს. და რითი ამაგრებ? პირდაპირ უნდა მოვაწერო? ამას ამაგრებ სპეციალურ ესეთ ჭხირებით, ანუ ამ ჭხირს ოფშვაზე. შემდეგ ჩავაჭრობ სანთელში, რომ ყარად იყოს დამაგრებული. ჩამაგრდება ეს ვარდი. უკვე საბოლოო სახეს ვაძლევთ ჩვენს სანთელს. სულ რამდენიმე შტრიხი დაგვრჩა. აი ეს ფოთლები, რაც გამზადებული მაქვს, რომ მივამაღლოთ. აი ვარდების ქვეშ ეს მოვათავსეთ ფოთლები იმისათვის, რომ ჩხირი დავფაროთ და იყოს ვიზუალურად უფრო ლამაზი ჩვენი სანთელი. აი ესეთი ლამაზი სანთელი გამოგვივიდა და გამოვიყენეთ ორი ფერის სანთელი, თეთრი და ყვითელი. რა თქმა უნდა, ეს არის სრულიად ბუნებრივი მასალა, როგორც ხედავთ, ვარდებით გაფორმებულია ჩვენი სანთელი და ვიზუალურად არის ძალიან ლამაზი. საბოლოოდ ეს იდება ისეთ სასაჩუქრა ყუთში, რომ არ დაზიანდეს თვითონ ვარდები. აი და როგორ თავზე თავისივე თავსახური. სპეციალური ჩასაბერია, რომ აქ მოთავსდეს ესე. მე მგონი სასაჩუქრად ძალიან ლამაზი სანთელია.